Posso passar a palavra a quem é o Dr. Simão Coelho, que é muito interessante. E vou ler que chega a mover o Bushindo e Gamar Juba. Ես ավելի մոխտայիսերով ես սամին, ես ասա դարդավեջիտ ուղա։
იმიტომ რომ პირობა იყო როდესაც მუზალო შევიტანელო პიესები არ უნდა ყოფილიყო გამოცემული და რაღაცნაირად დაემთო ალბათ ესე უნდა მომხდარიო რაც შეიძლება ამ სამ პიესას მე ადრე ვილაპარაკე ინტერვიუშიც და ეხლაც მინდა ვთქვა რომ ესეც უარ ესე ვთქვათ დავიბრუნე გეტყვით სამი პიესა სხვადასხვა მნიშვნელობაზე თემაზე ამბავზე მაგრამ მაინც მთავარზე ეს სამივე პიესა არანაირ პირდაპირ კავშირში არ არიან ერთმანეთთან სტილისტურადაც განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისაგან პირველი პიესა ეს გარკვეულწილად თვითიდევას და ეხლაც ვამბობ ეს არის ჩემი სტუდენტობის პერიოდის აი არგუზოვის აი ესეთი ავტორების მიმართ ჩემი მადლიერების გამოხატვა სადაც ადამიანური რომანტიზმი ჰუმანურობას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და ეს ყველაფერი ვითარდებოდა ტრაგიზმის ფონზე. აი მეორე პიესა, რომელიც სამი ნოველისაგან შედგება და პერსონაჟები ერთი ნოველიდან მეორეში გადადიან, ეს უფრო კაცრი, უფრო ცივია ვიდრე ის ჩემი შეხედულებით. ეს გარკვეულწილად უფრო მადლიერება არის იმ მოზღვაურებული ინფორმაციისა და პიესების ნაკადისა, რომელიც 90-იან წლებში შემოვიდა ჩვენთან და ვისწავლობი გავეცანი ძალიან ბევრ ისეთ რაღაცას, რისი გაცნობაც შეუძლებელი იყო მანამდე ბევრ მიზეზთა გამო. აქ უფრო პრაგმატულობასა მნიშვნელობა, როგორ იყენებენ პერსონაჟები იმ აზრდას ამ რომანტიულ და ამაღლებულ ურთიერთობაზე იმისათვის, რომ ერთმანეთი მეტად გამოიყენონ, ანუ რაღაც გააკეთებინონ ისეთი, რისი გაკეთებაც შემო თვითონ ეზარება და აი ამ იმით, რომ აიძულა და მანიპულირება შეძლო, უფრო კმაყოფილი ხდება საკუთარი თავს, ანუ ფასეულობა შეიცვალა. არა როცა ადამიანი ცდილობდა, რომ მის გვერდით მყოფი უფრო უკეთესი გამხდარიყო, ეხლა ფიქრობს, რომ მის გვერდით მყოფი უკეთესი კი არა. მისი ქვეშევრ დონი მასზე დამოკიდებული გახდეს. აი ეს ვეცადე რა გამეკეთებინა და მაქსიმალურად ვეცადე, რომ ამ მიმართულებით მართალი ყოფილი თავი აღმოჩნდა. მესამე პიესას რაც შეეხება, ეს არის ცდელობა ზუსტად აი ამ რომანტიზმის, რაც 80-იან 90-იან წლებში იყო და მერე 2000-იანებში აბსოლუტური სხვა ფორმა მიიღო. რაღაცნაირად შემეცნა ერთმანეთთან და რაღაც სხვა ფორმა მეპოვა. რამდენად მიპოვა ეს ფორმა, როგიხრა თუ ბოლომდე კმაყოფილებარ არავა, იმიტომ რომ კარი ალბათ უარავა, რომ მინდა რომ სხვა რაღაცეებში გამოხატო ეს და სხვა ექსპერიმენტებში ვცადო ამის გაკეთება, იმიტომ რომ მე მიგაჩნია, რომ პიესა ეს ადრეს კიდე ეხლაც ვამბო, არ არის საბოლოო პროდუქტი. პიესა ეს არის ნახევარფაბრიკატი, რომელიც საბოლოო პროდუქტის სახეს იძენს რეჟისორთან მუშაობის დროს და მსახიობთან მუშაობის დროს. პიესა ეს მუდმივი ცოცხალი ორგანიზმია, რო თქვა ფერდა აი ღვინოდა რო შეაბოთ სიდრი, ღვინო დაბინდება და მორჩა, ხო სიდრი არასოდეს არ ღვინდება. ეს სიდრი მუდმივ, ეს სანამ არ დარბე მუდმივ ესე ვთქვა დუღილის პროცესში. აი პიესა ესეთი ჩემთვის, მე არ ვამბობ რომ ეს არის კანონი და ყველგან ესე უნდა იყოს და სხვანაირად. და თან მე მიმაჩნია, რომ პიესა ერთ რეჟისორთან დამთავრდა, ეს არ ნიშნავს, რომ მეორე რეჟისორთან არ იწყება თავიდან, ანუ მუდმივი დაავადების პროცესში. პიესა ფაქტურად ეს არის ისთვის უჯიკებს დიდ დისტანციაზე მორბენავს, რომ ფინიშისკენ წავიდეს და წავიდეს იმ გეზით, რა გეზით და დრამატურგი და რეჟისორი ერთხმად ესე ვთქვათ გადაწყვეტენ ის ამიმართულებით გაშვებას. შემდგომ აქ არის კიდევ ორი პიესა, ერთი უფრო პიესა არ არის, ეს არის ასევე ექსპერიმენტის ფორმით, რომელიც ძალიან საინტერესო გამოდგა არა მარტო ჩემთვის, არამედ ბევრი მკითხველისათვისაც. ეს არის მას დავარქვი სცენარი მოთხრობა, და მეორე ეს არის პიესა მოთხრობა, მაგრამ შეიცავს
მოთხრობის ელემენტი. უფრო და უფრო მოთხრობად იქნა წარმოგებული და დაბეჭდილი არუში. არუში. ეს ეხრა შეიძლება მოთხრობებს, რაც არ შესული ეს მოთხრობები დიდ პერიოდს განეკუთვნება, შეიძლება იყოს 2015 წლიდან 2023 წლამდე. და მაგდან ამორჩეულია აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებული თემები, განმ ისტორიის გადმოცემის ფორმები და სიუჟეტის გახსნის ხერხები, იმიტომ რომ ზოგან ეს რეალისტურია და ზოგან არ, ზოგან ცოტა აბსურდში და ექსპრესიაში გადადის და ხანდახან მე ესეთი ფორმა უფრო მომწონს და მიტაცებს, იმიტომ რომ თეთრი რომანის ძალიან დიდი მოყვარულია. აი ესე ვთქვა, საფრანგეთის რეალობა იმის სამომადგენელია, მაგრამ აი როცა მათ კითხულობ, პოვთის დიდაქტოვანებას იწვევს. ჩემში იმიტომ რომ ტექსტის უკანონო ძალიან კაცრი სიუჟეტი იმალება, რომელიც უნდა დაინახო. და ფაქტიურად შეიძლება როცა მკითხველი ხარ, ამბობს მკითხველი ხდები რეჟისორიც, მსახიობიც და მაყურებელიც. და რა ბევრამეს მაძლევს ეს ნატალი სალონი იქნება ალან მოგრეი თუ სხვა. ესე ვთქვა, გარდა ამის აქ შესული არის არა მარტო ასეთი ჟანრის, არამედ ეს ტიპი ფანტასტიკური, ფანტასტიკური იუმორისტული ჟანრის ნაწარმოები ოქროსა, რომელიც ძალიან მიყვარს და ერთ-ერთ მნიშვნელოვანად თვლი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს არა მარტო ექსპერიმენტი გამოდგა, ეს გამოდგა დეტექტიური ხო, რაღაცის და ჩემთვის ხო, მე შეიძლება სხვანაირად ხედავდა და კარგია, სხვანაირად ხედავდა არ იქნებ ამას და ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს. ეს ნაწარმოები კი მე დავწერ, მე ჩემი აღარ არის. მე მგონი კარგიცა აღარ ჩემი, მე მაშინ უნდა აკარგოს პომარასავი და ბეჭდები. ხო, ხო, მე ხანდახან კარგია, სასიამოვნო რომ ხვდები. აი ხანდახან მიდიხარ ქუჩაში და ხვდები ამას. და ვიტყვი ვიცრო ამას, ამბობ და ძალიან ბედნიერი ხარ. რაღაც სცენებში, რაღაც სტრიქებში ხედავ ამას და აი ესე არის. ხო, კიდე როგორც ამიხსნეს მე ასეთი პრეზენტაციები დიდი ცოდნება ჩამტარებელი არ არის, როგორც ამიხსნეს უნდა აღნიშნო რას ნიშნავს ჩემთვის ეს წიგნი. ძალიან ბევრ ამას ნიშნავს, იმიტომ რომ ეს წიგნი არის გარკვეული ეტაპის დასასრული და გარკვეული ეტაპის დასაწყისი. მე მატერიალურად კიდევ ხელს და შვი ხვდები, რომ რაღაცა გავიკეთებია. მე ამჯერად ცუდად გავაკეთე, კარგად გავაკეთე, ხომ ვიტყვია ამას, მაგრამ მე მაქსიმალურად ვეცადე, რომ არ მომეტყილებინა ისეთი ფუნქციები, რომელიც წინ მეტყვი. ჩემთვის ეს უმნიშვნელოვანესია, ეს არა ჩემ ათეტიკური სიტყვები, რომ ძალიან ბევრს ისედაც გვაიძულებს ცხოვრება, რომ კარგი გაგებით მოვიდა, ძალიან მიგოს, მაგრამ არ შეიძლება, სადღაც უნდა იყოს მართალი, რომ მე იქაც ამ ფილმმა არ გაგიტასოთ და სადღაც არ გადარჩებოს. აი მე ამიტომ ვთვლი, რომ მაქსიმალურად შევეცადები სიმართლე მელაპარაკა, მაგრამ ეს სიმართლე ეწოდეთ, რომ არ არის ბიოგრაფიული, აქ თითქოს ბევრი რაღაცა არის ასეთი ელემენტები მოცული და არის კიდევაც, მაგრამ ცხოვრება ცოტა სხვანაირია. იქიდან იღებ რაღაცა საინტერესო ნაწილს და აკეთებ და მეც შევეცადე, რომ ეს გამოკეთებინა. კიდევ ხოლეს რომ მეთქვა, რას წარმოადგენს და რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის აი წერილობას. იმიტომ რომ მე ვარ ამ საოცარ დარგში მოსული საშემსრულებლო ხელოვნებიდან, რომელიც თითქოს პირდაპირ კავშირში ამასთან, რომ აბსოლუტურად სხვა ფორმაციის არის და სხვა კანონებს და სხვა ზმნებს ეკუთვნება. ინტენსიური წერა მე ფაქტობრივად დავიწყე 93 წლიდან. რამ გამოიწვია ეს? პირველი შეიცით რა ხდებოდა კინოში, კინემატოგრაფში, საქართველოში დაფინანსების და
Беури Рамис Хрида. И ძალიან беури сачкубари. Сачкубар физикурат. Рац ме рогитрат, магис арсус армешине, амагра. Роца сакме шемокмедеба, се хеба, ме спасуханайрат. Хеда то мгеури Рамис. Да, ратом рацай варман шаланумис. Позиция да схоребисеули философия, чем ты упомнишнолование из аребрзута, имас рамас пактиват и давам гаанатура, из апиксирата, ам сам фактус, ам хеловне бис кероши гадалата, из ганстеби, из кивили, да, тренде саоцтат сицоцкли сунариения, მისი ნაწარმოებები ჩემთვის. ხო და მეც გადავწყვიტე, რომ რაკი არ ამ საშუალება კამერასთან დავდგე და გადავიდო, მე ხომ აქ საშუალება რომ დავწერო კინო. და შევეცადე, რომ გამომეყენებინათ წერის დროს წერის თვისებები ჩემი კინოს მოთხრობებად ქცევისათვის და პიესების მოთხრობებად ქცევისათვის და ამიტომ ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმისათვის, რომ მომეცა იმის საშუალება, რომ ეწერა და გამიკითხებ რაღაც გამოცდილებები, დაენახა, წაეკითხა, შეეფასებინა ზოგს მოწონებოდა, ზოგს არ მოწონებოდა, მაგრამ მოეცა საშუალება, რომ მე დავლაპარაკებოდი კითხვას და დავლაპარაკებოდი კითხვას როგორც მაყურებელს. აი ეს მისი თქმაც მინდოდა ამასთან დაკავშირებით და დღესაც მიგაჩნია, რომ სწორია, შენ თუ ხელოვნებას მიყვები, ხო შენ ხელოვნების მეთოდებით უნდა იბრძოლო. და როდესაც ხელოვნების მეთოდებით იბრძვი და ეს კარგია და სწორია, მე ჩემ თავზე არ ვლაპარაკო, მაშინ საინტერესო თაობა მოდის, რომელიც ტოპს კი არ აიღებს, არამედ ტვინითა და გულით იმუშავებს. აი ეს ისიკმაც მიგებია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე არ გამიკეთებია არაფერი კინოში. პირველი ფილმი, რომელიც მე გადავიდე, მან მიუნხენის სტუდენტურ ფესტივალზე აიღო ჟიურის თავმჯდომარის ვიმ ვენდერსის პრიზი. მეორე ფილმი, დოკუმენტური, რომელიც გადავიდა თამადა სამყაროს სუფრის გარშემო, რომელიც დაარაჩეულებული კაცს ეხებოდა, სოცხალე და მეფა მიხა ზაცოსულოს ბატონი გოგი თოდუა, მან აიღო მისი ბელგრადის საერთაშორისო ფესტივალზე დიპლომი კინოში შეტანილი წვლილისათვის. და კიდე რაღაც რაღაცები მერე კიდე ვაკეთე. ანუ ამით მე ჩამოვედი თბილისში და სამწუხაროდ ძალიან სხვა რეალობის წინაშე დავედი. მაგრამ ამ რეალობამ მე მომცა უფრო საინტერესო სამყაროს ჩემთვის დანახვისა და ამ სამყაროს მეშვეობით, აი არაჩვეულებრივი ადამიანების გაცნობის და მათთან დაახლოების საშუალება, იმიტომ რომ აქვისაც ხედავ უმეტესობასთან მე ან შემოქმედებითი კავშირი მქონია, აქტუალურია მათი ნამუშევრები. აი ეს ისი თქმაც მინდოდა. ეხლა მითხრა, რომ ნაწყვეტები შეგვიძლია წაიკითხო და რაღაც, ხა მე მიჩნევა, რომ ჯერ არ წავიკითხო და მიჩნევა, რომ ჩვენ წაიკითხოთ. კი, მსახიობი კივე გავრამ, მე რეჟისორი გავრამ და ხო, ხო და ამიტომ მიჩნევა არ წავიკითხო. თორე ვისაც ჩემი წაკითხული აინტერესებს, თქვენ შეგვიძლია გითხრათ, რომ შეგვიძლია შეხვიდეთ რადიო კინოზე ფეისბუქის გვერდია, სადაც უკვე 7 წელია და 6 წელია ვაკეთებ და ვმუშაობ ძალიან საინტერესოდ, ვაკეთებ რადიო სპექტაკლისა და აუდიო წიგნის ფორმატის ერთმანეთთან შეცნას ვახორციელებ და საკმაოდ საინტერესო ნაწარმოებები გამოდის აქ. ცხელან არაჩვეულებრივი ავტორები, რომელთა წიგნების გახმოვანების უფლება მომეცა
그다음 가와게들 사가리스 바톤이 로람 톱치슈리 바톤이 테이블러스 비브라즈 바리 바톤이가 와도슈리 하바톤이 니노쿠타테와즈 그 우진데스 마도벨 마투시미도 체무 사파르 카와키 이베우코 메아트 다마나테스타 가마스테스타 마도벨 와라스 쿠토미 사미니스트로스 다 프리미시스 메리사 로마타 다파르기타스 모탐 무자르마자리 사무 사무샤로 셰스루르바 도 트리아노 바시 에슈디 찌그니가 가와게테스 요셉 리샤슈리스 찌그네 타메타 로차토로 가모미다 쿠타사운데 투에사사운데 세리아 Serial Mendulismo, both Tukiano and Aquitus. But I will begin the dress up shows in La Paragita. I'm going to mutual me around this Dagito, Quell, Missy Bosman, Sasha Luba, Sherry Delta, Missy Munita, Turan Shetty Quellida, Ayako, two women's Gamusla in that, Zale Gamma Haretta, Kaladumi, who are with this. გამოკიდებულება მართალია, მაგრამ ერთ და ისე სიმართლე სხვადასხვაში კითხვასაც აქვს. ბატონიკობა, ესე იგი, სიმართლეში ხელმწიფე ხალხი ახალმწიფე სიმართლეში. ამ კითხვას აქვს. დიახ, სიმართლე ჩემი თვალსაზრისით, აი მაგალითად მე ასეთი ლექსიც მაქვს, მიყვარს ჩემი სიმართლე. იქ სიყალბე არის. მე ახლა მარტო ხარ, იცი, ამ სიყალბეს მიცვერებული იმისთვის ძალიან უხერხულია და რთულია ადამიანებთან ურთიერთობა, ვინც სიყალბეს ვერღულება და ეს ძალიან კარგად ნიშნავს ამ ნაწარმოებიდან შეიძლება ჩანს და კიდევ რამდენი ციტ მეთქვა, განსაკუთრებით აი იმ მოთხოვაზე, რომელიც თქვენ ძალიან ისე სხვანაირად ეს ოქროსა პერსონაჟი, როგორც ასეთი. იცით რა, და კიდევ რა არის, იცით? აუცილებელი არ არის, ჩვენ უცნაური ადამიანები ვართ. როცა ვკვდებით, მაშინ ვაფასებთ ერთმანეთს. მაგრამ თუ მიდიხარ, აი სწორედ მაშინ გაფასებენ შენ. მიდიხარ, ქვეყნიდან მიდიხარ და მაშინ გრძნობენ შენ სიკეთეს. ესე იგი, ესეც იმიტირებულია, იცით? ესეც სიკვდილია პრაქტიკულად და გრძნობ ადამიანი, რომ შენ აღარახარ. ესმე, შენ აღარახარ, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც შენს გარშემო არსებობდნენ და იყვნენ, გამიმოდის თამაშები. უცნაური დამოკიდებულებაა ეს და ძალიან უნდა ეს არის ჩვენი ოფის კრიტიკა, რომელსაც მე ძალიან ბოროტად ვეძახი ხოლმე სატელეფონო იდიოტების სამყაროს. ხო. მინდა მოგილოცო ეს ციგნი, მშვენიერი ციგნი, არაჩვეულებრივი ციგნი და მე საერთოდ ლაპარაკზევე და წერა მეხერხება და იმედი მაქვს რამეს დავწერ ციგნს. უმესი მადლობა. დიდი ბოდიში კორექტურ შეცდომები თუ არის გაპარული, იმიტომ რომ აი დამაიმედეს მაინც რომ თურმე ჩატარდა სპეციალური კვლევა, ეძებნა მსოფლიოში წიგნს, რომელიც არ იყო შეცდომა. ვერ იყო ეს. არ არსებობს ესეთი წიგნი. ამ და იმედი მაქვს, ამიტომ ესე ვთქვათ, რომ არ გავლადგურდები. მინდა ალბათ მეკავს თხოვო ორიოდე სიტყვით.
მე თქვენ გადაგიხადეთ მამა, მაგრამ მე მინდა ბატონი თემურგი რაც ბატონო ვარდონჩიშვილის სახელით და ჩემი სახელით გადაგიხადო. დიდი მადლობა, იმიტომ რომ რაც თქვენ გააკეთეთ, თქვენ ფაქტიურად გაახმოვანეთ ჩვენი სამეცნიერო ნაშრომები და თვითონ ეს თქვენი მხრიდან იყო დიდი გამბედაობა და ალბათ დიდი რისკიც, იმიტომ რომ სამეცნიერო ნაშრომების გახმოვანება სხვა და ფაქტი ნაწარმოების მოხსენება სხვა. რაც შეეხება თქვენს წიგნს, მე მინდა გითხრათ, რომ ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. მე მათ უწოდებდი ამ თქვენ მოთხრობებს თანამედროვე ლირიკული პოეზიის ნიმუშებს, სადაც ავტორი არის თავად ლირიკული ძალიან დიდ ნაწილში და ეს მოთხრობები შეიძლება რაღაც ისეთი ავტობიოგრაფიული მომენტიც დავინახებ და ფაქტიურად თუ დავაწყობთ ამ მოთხრობებს, თქვენ სხვადასხვა დროს გაგძლევთ მოთხრობები დაწერილი, ესე ქრონოლოგიურად, ხო? ალბათ რაღაც თქვენი ცხოვრების ზონის პანორამა წარმოდგება ადამიანის თვალწინ. რაც თავარია ამ მოთხრობებში ჩანს მიკროსამყარო და რომ ადამიანი თავად არის მიკროსამყარო და მიუხედავად ამ ბევრი სიძნელისა, სირთულისა, მას მაინც შეესწევს ძალა, რომ თავად განკარგოს საკუთარი ბედი და განსაკუთრებით მე მომეწონა რამოდენიმე მოთხრობა, ერთი სადაც საუბარი არის აი სოფლო და ტოლო ადამიანზე, იმიტომ რომ მე კარგად მახსოვს ის ქუჩაც, ის ადგილიც, ის სოფელიც, იმიტომ რომ მე თვითონაც დაკავშირებული ვარ და დაახლოებით ეს ტრაგედია, რაც მე გადავწერი ჩვენი ოჯახისთვისაც და ალბათ ბევრი ადამიანისთვის იყო დამახასიათებელი. განსაკუთრებული ყურადღება მიიპყრო ჩემი აი ამ მოთხრობამ მარტოობა დღესასწაულის მოსაწყობად, სადაც ლაიტ მოტივად გასდევს თქვენი აი ესეთი ფრაზა, რომ დღესასწაულის მოსაწყობად მხოლოდ ისა საჭირო ვისურშიც დღესასწაულია. ეს ძალიან დიდ შინაგან თავისუფლებას აძლევს ადამიანებს და ზოგადად მკითხველსაც. მე თქვენს მოთხრობებს შევადარებდი ცნობილი ამერიკელი მწერლის, აი ტომენ კეპოტის მოთხრობებს. სხვადასხვა ბიოგრაფიის მხრივაც ძალიან გავს, იმიტომ რომ ბატონი ტომენ კეპოტის თქვენ მოგეხსენებათ, ცნობილი ამერიკელი, ნობელის პრემიის ლაურეატი, პროზაიკოსიც იყო და მისი პიესებით ბროდვეიზე წარმატებით იდგმებოდა. და ბოლოს მინდა დავასრულო ბეჯერის სიტყვებით, რომელიც ამბობდა, რომ შემოქმედება თავისი არსით არის გამოსავალი, შედეგი და გამარჯვება. და მე მინდა გისურვოთ ახალი წარმატებები და გამარჯვებები თქვენ როგორც ხელოვანის, როგორც ლიტერატურის, როგორც პროზაიკოსისა და რეჟისორის რთულ გზაზე. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ხომარა გაქვს სურვილი. ქაბოდონ ლევა. 20 წელს ხომარ გვეთყოდით. ლელა ჭინჭარაული, რეჟისორი, ჩვენ ძალიან ესე ვთქვათ, კარგად ვიმუშავეთ ერთად და ლელა არის არაჩვეულებრივად განახორციელა სპექტაკლი ცხოვრება საწვავის გარეშე თავის თეატრში, ჯიბის თეატრში. ლელა გავიცანი ბატონი ანზორ ქუთათელაძის დახმარებით, რომელიც ჩემი პედაგოგიც იყო და ჩვენი პედაგოგიც იყო, აი ვერიკო აქ არის და პედაგოგიც იყო თეატრშიც და მიგვიღო თეატრალურ ინსტიტუტშიც. და აი რო წაიკითხავ ჩემს პიესებს, მე მყავს ვინც ამას გააკეთებს, მე არაჩვეულებრივი გოგო, ესეთი ხმაკუნა უნიკალური კაცი იყო და აი იმის მერე დაუკავშირდით ჩვენ ერთმანეთს და დიდი მადლობა რომ მოხვედით დღეს. დიდი მადლობა შენ და სხვათა შორის აი 2000 წელს იყო ეს ჯიბის თეატრი და ეხლაც აღვადგინე სახელით. თორედ თვითონ სივრცე თავის სხვადასხვა ადგილას თამაშობთ და საქმე იმაში იყო რომ მაშინ თქვენ გახსოვთ როგორ იყო თეატრში ახალგაზრდის მოხვედრა და მithumetes თანამედროვე პიესით თითქმის შეუძლებელი იყო და აქედან გამომდინარე ეს იყო ჩემი სახელოსნო, ანუ მამას სამუშაო სივრცე მარჯანიშვილის ქუჩაზე, სადაც სულ 20 კაცი ეწეოდა მაყურებელთა დარბაზში და სამკაციანი პიესა შესაძლებელი იყო გაჭირვებით გვეთამაშა. ორ კაცი, ამიტომ ძირითადად ვეძებდი ორ კაცი, ნიშნულობა არ ქონდა თარიღმა და მახსოვს ეს პიესა, რომ წავიკითხე ძალიან ცოცხალ ცხოვრებას, სადაც ცოლ-ქმარი მანქანაში
საუბრობს, გამჩერდება საწვარი და საუბრობს ყოფითი ცხოვრება როგორ ანგრევს სიყვარულს დაახლოებით და ესე შემიძლია თქვა და კითხეს როგორ უნდა გააკეთო არტისტობა. თავარია ორკაციანი იყო და დეკორაცია მანქანა რა საიდან მოვიტანოთ და აი ამ სივრცეზე გადავჭიმე შავი ნაჭერი და მამაჩემის მანქანა გავშალე ფანერები გადაცემდა და ესენი რა ქვია დორმიგები მუშაობდა და ნუ ძალიან წარმატებული იყო თითქმის სამი წელი რაც იარსება თეატრო პირველი მოთხოვნა იყო ცხოველსა მანქანას მოეწაფა როდის იქნება სპექტაკლი როდის იქნება იუმორი ცავს და ეხა ველოდები რო კარგად ჩავუჭდი ამ პიესებს და არ არის გამორიცხული კიდე გადავიკვეთოთ ჩვენ ესე. უმესი მადლობა. იმედია. ომარაგა სურვილი ირმე 2-ში თქვა. მოდი მაგისამ დაიმართა საბაზე. გეთქვით, სამი პიესა იყო, რომ დაგისახელეთ და პირველი სამი პიესა წერია აქ ზუსტად ეს არის. ლაშა წითელქუდა და პატარა ქალაქი, მეორე არის სამი დიალოგი ანგელოზების ბუმბულცვენისას, ანუ სულით ღატაკი ადამიანების ისტორია და მესამე მეომარნი, ანუ თამაშის წინააღმდეგი. ეს სამი პიესა არის აქ მოცემული. ხო. დიდი აქ უნდა არის, სადაც ქალბატონი გულიკო თოდუა, აი რომ გითხარით, ჩემი მთავარი გმირის გოგი თოდუას მეუღლე, რომელმაც თამადა ასახა. სანმა გამოტოვებულია ასო ან ამ პუნქტუაცია ან რაღაცა აი ეს თორე რა თქმა უნდა იყო სიკვდილე მარკე ერაზოს ვერ შემიძლებოდი მაგრამ შევიწერი ღრმად იმ თვალსაზე ვიცოდრო პირველი წამკითხავი მივიყავი და თან გამართლა კობა მიხარო არ დაიწერო თავი მეუნელაო და როცა მიწყე კითხვა გეტიცებით ეს ამხედა ტივი ნუ ვეცადე რომ ერთ დღე რამეში წამეკითხა იმდენად საინტერესო იყო ჩემთვის. მან შეძლო ეს. და აღნიშნეთ კიდევაც, რომ ეს ისეთი წიგნია, ისეთი მოთხრობებია, რომ ყველა ასაკის ადამიანი მოძებნის თავისას იქ რაღაცას. აუცილებლად იპოვის. აი მაგალითად, მე დამიწყე კითხვა და უცებ არის ესე იგი ახერები ახალგაზრდა გოგონას და ვიდის ამბავი რომლებიც სკოლაში არიან ურთიერთობა აქვთ რაღაცა და კარგი ყველაფერი და ამ დროს იწყება მეუნელა რომ რაღაცა იწყება კეტელა აქ უნდა ოპა ესე სიკვდილი ჭავის ყანაში არის საზოგადოებრივი ანდოსთა და ამას ხოლა ესე იგი და ამას კითხულობდა თვითონ ღმერთო მე და საიდან მიგიწყობა მეცეს მეთხო განვითარდე ოდესღაც მე და გავაგრძელე და ესე გამოდის რომ ყველაფერი რა წელია ეს მეუნა და ეს ყველაფერი ცდება ჩემნა იმიტომ რომ ბავშვი ვიყავი სკოლის მოსწავლეები ვიყავი ბერებები გავიზარდე რაღაცა შემხვდა ურთიერთობები ადამიანებთან პატარები და ეს ყველაფერი ისე აღწერილი რომ ყველა ადამიანი თავის თავს ხედავს ამაში არ ვიცი ან მე ესე წამიკითხე ეს წიგნი და ძალიან დიდი ხნით ასეა ეს ისრაელიტობა. რა შეიძლება? ერთი მოთხრობა, სადაც ოღა ახსენს თავის ამბავს, როგორ ჩავიდა თავის ბებიასა და ბაბუასა, სოხუმში ხოტობა ესე და ესეთი იქ რა გაცდები თავი და ესეთი ამაზე ვთქვათ დავგიდი, იმიტომ რომ ესეთი ისეთი შეთქმა არა, მე მისი მანული, ბაბის მანული, ჩახუტება, როგი შეერთაც ყორა და რო სუთქას, ნებულობ რაგაცას და რაგაცის შეთქმა გადმოგიშე, ეს იმხან ამბარია და ისე მოქმედებს, რომ აი მაგრა გავიდი და როდესაც ესე იგი დავწერე კომენტარი, იქ პირველ ეს დავწერე, რომ აი ვისურვებ, რომ ყველა წაიგით ხოთ ეს,
ძალიან მაგარი მოთხოვებია. რა შეიძლება რა ქვია ეს? ეს ეხლა მიყობა მიტონა დაჭერებით აღისტადა ისრა. ეხლა აქ თუ მეხედავ მოთხოვებში ჩემ სავდა, პარაპეში ჩემ სავს ხედავდი. აი ისებში მაგალითად, ნამდვილად მიიღაც რომ აი ვინ გადაიდებს ამას? ვინი თამაშებს ამას? რა ხდება მიშოვობა და აი მაშინ მაგალითად შეუხედა მამას ყველაფერს. აი ეს მეგონია და მე ესე დადიდე ეს ყველაფერი. და ეს ნული გადახვევა. ესე ოღონდ რა ხდება იმიტომ რომ არის არაჩვეულებრივად მშრომის უკარი ადამიანი. მე მიახავს როგორ როგორ ზიდეთ, რამდენი ხანი შეუიგა ზიდეთ, როგორ შეუდებია იწყალო, შეეცებო რაღაცა, იქა, ეხა, ეხა, რო შეგიმიყო ცოტა. საღამოშიდობის ამდე საპატიო ხელოვან ხალხში მერიდება საუბარი, იმიტომ რომ მე არც რეჟისორი ვარ, არც მწერალი, ინჟინერი ვარ, პირველი ჩემი პროფესია და ეხლა მესამე კურსზე ვარ და ვამთავრე ბედგად იქნები. ხო, გამოცდები მაქვს, ეხლა იმედია მიიღებ ჩემი დიპლომის და სამედიცინო სფეროში ვარ. მე თვა ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. მინდა ვთქვა, რომ უჩინარი რიცხვი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოხარული ვარ აი ამ ჩვენი უდიდესი, რა თქმა უნდა, მოგებით სეფერტში და უბრალოდ გამომედი, რომ ვთქვა, რომ ბატონ კობასთან ძალიან ცოტა ხანი ვარ დამეგობრებული, ესე ოჯახიანად, თორმე იცნობენ ჩემ ოჯახს ცოტა თუ არაფერ, ხო აი ესე. იცით რა, ბევრი არ ვიცი ვისი ანდაზა, ვისი ნათქვამია ეს, რომ როცა ბალიშზე თავს დადებო, სანამ ძილი მოგივაო, მარტო რჩებიო შენ სინდისთან. და დარწმუნებული კი არა და აი ეს დავინახე ბატონ კობაში, რომ ნამდვილად აი ის მომენტი არ ჭირდება ბატონ კობას, იმდენად სუფთა, იმდენად არაჩვეულებრივი პატიოსანი ადამიანი დავინახე ბატონ კობაში, იმიტომ რომ ნამდვილად როგორც მეგობარი ძალიან მოკლე დროში იმდენი პატი იმცა. ერთ ორ დღეში, თუ ერთ დღეში, არ ვიცი, წაიკითხა ზღაპარი ჩემ შვილზე და ისეთი დაძრულებითი დასკვნები გამოიტანა, ისე ლამაზად გადმოსცა ეს ყველაფერი, გარდა იმისა, რომ ვიხრა, რომ წაიკითხა და როგორი ზღაპარია, გახმოვანებაც გააკეთა და იმიტომ ისეთი ხმა აქვს, თბილი, ნამდვილად როგორც ქალბატონმა თქვა, რომ თითქოს ეს ყველაფერი უკვე იცხოვრა ამ ადამიანმა, დაინახა, იგრძნო და აი ამის გამო მართლა ის თბილი ხმა აქვს და უღრმესი მადლობა, არაჩვეულებრივი წინვალი ადამიანი ხარ. ვინც არ დიდა იყო ცხოვრებაში, არ აქვს მნიშვნელობა დირექტორი ხარ, მხატვარი ხარ, ინჟინერი ხარ, თუ პრეზიდენტი ხარ, ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი ადამიანი იყო და აი ბატონ კობა არის ზუსტად ის ადამიანი, რომ მე სიამაღეთ შემიძლია ვთქვა, რომ მე შემიძლია მეგობარი, რომელსაც ძალიან ცოტა ხანია ვიცნობ, მაგრამ თითქოს მთელი ცხოვრება ვიცნობ და ვენდობი და უღრმესი მადლობა, მე აზერბაიჯანელი ვარ. und da auch nicht weiß, was ist die jetzt da da wohl war von ist die beim kommen kurz in der Zeit das ist was er war mit მინდა რომ დითხანს იყო გილოცა, არ წამიკითხავს ციგი მე გიგოს წამიკითხა, მე ვერ მომიცალე, არც მინახა და დიდ წარმატებებს გისურვებთ. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდ პატივისცემ და მეხმა ბევრი გაგიხსენებ. დიდი მადლობა. ალბათ გულია არის აზერბაიჯანელ აქტიურ ქალთა საზოგადოების თავმჯდომარე, საკრებულოს წევრი არის და ძალიან ბევრ კარგ საქმეს აკეთებს თბილისისათვის, თბილისური ეთნიკური მრავალფეროვნებისათვის, არაჩვეულებრივ საღამოებს ატყობს. მინდა გითხრათ, რომ გუშინდელი დღე იყო სევდითა და სიხარულით აღსავსე, იმიტომ რომ გუში გამოვიდა წიგნი ქალბატონ აზვაც ჩვენ გუშინვე მოგვიწერა ქალბატონმა თამარმა ხელი დაიწერა არაჩვეულებრივი ზღაპარი ძალიან კარგ ადამიანზე როგორც უდრო წავიდა აქედან და ეს იყო ქალბატონ გულიაშვილი ფატი რომელიც აღმოჩნდა რომ თურმე ჩემ მეუღლეც იცნობდა მას და ჩემი შვილიც იცნობდა რომელიც ეხლა საზოგადოებრივ არის და ის სწავლობს და
რაღაცნაირად განვიცადოთ ეს ყველაფერი. ქონდა საუბარი, რომ რაღაცა უნდა გაკეთებული იყო. ისეთი, რომ ეს არაჩვეულებრივი ადამიანი ნამდვილად საოცარი როგორ იყო, მისი ხსოვნა დარჩენილიყო კი არა, ამ წარუშველი ყოფილიყო ახლობლებში, პირველ რიგში და ასეთი წიგნი დაიწერა ზღაპარი, დაიწერა ზღაპარი პაპის მოგზაურობაზე მექაში, რომელიც ერთ-ერთი ზღაპრული ფორმით არის მოწამილი, ბევრი კივილი ამ წიგნში და ბევრი დარდია, მაგრამ ოპტიმიზმით არის სავსე, იმიტომ რომ სიყვარულით არის ეს ყველაფერი გამშალული, უბრალოდ კივილი და დარდი შეიძლება იყოს არიფის გამშალული სიყვარული. აქ სიყვარულით არის გამშალული და ამიტომ ის იარა, რაც დატოვა ამ ადამიანმა თავისი წასული, შუშდება და შუშდება ზუსტად სიყვარულით და იმით, რომ ჩვენ აი ამ არაჩვეულებრივი ქალბატონის ადამიანის გვერდით ვდევართ და გვახსოვს ის აგერ თამარი მახარაკში მისი ამ წიგნის ავტორი. თამარი, თუ გინდა თქვენს გამოგზავნი ორი ორი სიტყვა თქვით. ხო, ქალბატონი გულა გავიცანი როგორ ვაკეთებდით საათნოვას და იქ არის აზერბაიჯანის თურქულად არის ლექსი, აზერბაიჯანულად არის ლექსი და არ ვიცეს აზერბაიჯანულად და მისდაუკავშირდება ის და მიმასწავლეს ქალბატონ გულა და გულა აზერბაიჯანულად მომაწოდა ეს ლექსი და ზუსტად ამ ფორმით შევიდა აქ და მერე ქალბატონ გულას ყოველო საათნოვას დასასწავლზე დამიძახეს და იქო კიდე ერთი ფრაზა იყო სათანადო მითარგმნა ძალიან მაგრა და მე ხათაშოს აიგიდან მოდის მივეც და ხო ესე ისე ხმამაღლა ლაპარაკობდი რომ ეს იყო აივანზე მე ქვემოთ ვიყავ შეითან ბაზარზე და იქ თავის აივანზე გაიგო ხათაშოს და ხმამაღლა გამოვიდა აი ეს იყო და უმეს მადლობა გიდევით და გიგულში ძალიან ხარ მოგესალმებით მე წერ სცენარისტი თამარ მახარაშვილი გახლავართ მე და გულია მუსტაფაევა რამდენიმე წელია მეგობრობს და თავდაპირველად მე არ ვიცოდი ამას ქალიშვილის განსხვავების შესახებ. ჩვენ ყავს საერთო მეგობრები აზერბაიჯანის ასოციაციის წარმომადგენლები და რამდენიმე რომ დაურეკე ბატონი ისაც არ ვთქვამთ, რომ გულიას ესე რაღაც დაემატა. და მე რომ გავიდე რა თქმა უნდა, მივედი სახლში, მიუსამსებენ და კედელზე იყო გაკოვლი ნახატი, ისეთი რაღაც ნახატი იყო, რომ სიტყვა იღურებოდა აი ნახატი დანაწყი და მეორე გულია წინს მე დავწერეთი და წინ დავწერე ზღაპარში და აქ არის პეპელა თითოეულ გვერდზე ნუმერაციების გვერდით ეს იმიტომ რომ ასოცირება პარალელი გამავალი პეპელას ხალხო ცხოვრება აქვს და ფაბრიკაციის ხალხო ცხოვრება ქონდა ძალიან ცუდია ძალიან ძალიან ყველაფერი მაგრამ ჩემეული ვერსია შევიმუშავე ცოტათი მაინც ცირებით მაინც შეუსუბუქო მე არ შემიძლია ვერაფერს ვერ შევცვლი მაგრამ ცირებით მაინც შეუსუბუქო გულიას ეს წიგნი ამიტომ გადავწყვეტე რომ ეს წიგნი გამეკეთებინა და მართლა რაღაც ისტორიები გამოივიდა წარმოიდგინეთ რომ წერები თან წიროდი იგი შეიძლება ემოცია ჰქონდეს მე ბატონ ყობამ გააკეთა ვიდეო აუდიო ჩანაწერი და რომ გადმოგვიზარდა რამდენჯერმე მომსმინე, რამდენჯერ წუხმენდი იმდენჯერ მიდიე. როგორ შეიძლება რომ ეხლა ვიცი რა ისტორიები დავწერე. მე ეს ისეთი აღქმა იყო იქ ჩადებული და სულიწმიდა რომ შეიძლება ემოცია არ გქონდეს. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ის 12 წუთი ნახევრიანი მაგრამ ეს 12 წუთი ნახევრიანი შეიძლება 5 საათი იყოს. იმიტომ რომ ის ძალიან ლამაზი სიტყვა დავინახე და ისეთი პაუზები კეთდება. ანუ ემოცია ჩანს და თანდათანობით მიყვება ისტორიები ერთმანეთს. ისტორია თავგადასავალია წინში ასახული, ის რაც უნდოდა, რაც უყვარდა, რაც გააკეთა და რაც ვერ გააკეთა. თავისით მოდიოდა ეს ყველაფერი და ზოგიერთის მიხედვით თათი იყო კირჩხიმი. და ამ ჩვენს ისტორიაზე კირჩხიმი ვარ. ესე მოხდა და უკავშირეთ ერთმანეთს. თან რაღაც ისტორია გამომივიდა. და როასტროფიანი ლექსი მიუძღვანი მე ბოლოში, წიგნის ბოლოში ისტორიის შემდეგ ეს როასტროფიანი ლექსი წერდა წიგნი. ანუ ზღაპრულ სამყაროში მართალია გადაიცვალა, მაგრამ ის ჩემთვის გადაცული არ არის. ის ყოველთვის და ცოცხალია. და ეს პირობა დამდე, რომ ერთად ვიმუშავებ და ანიმაციური ფილმი მინდა გავაკეთო. თავიდან ბოლომდე ის ყოველთვის ცოცხალი უნდა იყოს.
იმავე. ამის გამოხარი. შეგი ყო ამოდენმეჯერ დამისვესა. მინდა ვითხრათ ძალიან მიჩქის ეს რომ მაგალითად რადიო ვარიანტი იყოს ან და სატელევიზიო სპექტაკლის ის რაც უფრო კინოსთან არის კავშირში და უფრო ვიზუალთან არის ჩემთვის სამუშაო მარტო აუდიოსთან კავშირში უფრო გამოიაბნებოდა. როდესაც თეატრს ეხება ძალიან ფაქტიზად ვეკიდები ამ ბოლო დროს მაგამბავს და ქვიკიდება სადრე სანამ არ მოკლავ ჩემ თავში ავტორს მანამდე მაგას ვერ მოკიდებ ხალხს და ჯერჯერობით არ მომკლა მოკლა ეს ავტორი და ვაწოცხლე ცოტა ხო იმიტომ რომ ხო მან ხო არ იყოს 20 სიტყვას ხო ალბათ მან არ შენ თქვენ ხო არ აგავთ კიდევ ან სურვილები ხო არ აგავთ რომ გამოვიდე ვარაზე ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოსმისათვის იმისაც რომ დამაფასეთ ბატონო დევა ხო არ გამოხდეთ არის ყველას დიდ წარმატებას გისურვებთ 30 მოგებას გისურვებთ კიდევ ერთხელ გავიხაროთ და ცოტა შეყვდებით აი აქვე